დღეგრძელდება. ხალხი წავსე ფოიეში თავის რიქსელის ფეხბურთის ერთგული ქომაგი და ნაკრების ცნობილი თილისმა ოთარ მამასახლისი. იგივე ოთარ ინიო. მე ვარ ოთარ მამასახლისი 45 წლის, ცხოვრობ თბილისში. მეც სახელად ოთარ ინიოს მეძახდია. ამოდიოდი სტადიონებზე, ყველა ქვეყანაში, საქართველოში, რუსეთში, უკრაინაში, სხვადასხვა იმიტაციებს ვაკეთებ, პაროდიებს. დღეს ნიჭიერში იმიტომ მოვედი, რომ ჩემი მრავალხევი ნიჭი დამემტკიცებინა ამდენი აუდიტორიის წინაშე. მე კი გიცნობ, მაგრამ გაეცანი ხალხს. ვარ საქართველოს ნაკრების თილისმა, ფეხბურთში ოთარ მამასახლისი. კი, ვიცნობ. თილისმა. იმიტომ თამაშობს ესე კარგად საქართველოს ნაკრებს. მე გქონდა ცუდი თილისმა გავს. რატო? არა, ეხლა გავხდი, ეხლა. აა, ეხლა გავხდი. ეხლა 2012-ში გავხდი. რა წარმოგვიდგენ დღეს ოთარ? ჩიფსის ბანკაზე ბურთს ვაჩერებ და ვაცემინებ და არ ვარდება ბურთი. რანაირად აცემინე, ვაი გამაგებინე, როგორ? როცა კიდე აცემინე? ხე, ესე ვაკეთებ. არასდროს აცემინებ შე. კიდე რას აკეთებ? კიდე რეიპ შეგიძლია. შემილია ფეხბურთელის პაროდია აშკას კინკლაძე, შევჩენკო, კალაძე, რონალდინიო. აი, აბა მოდი დავიწყოთ. ფეხბურთელის პაროდია, იაშკა. ვეწყინოს ახლა იაშკას რა. თავია ზიდანი არის, ვინა? ზიდანი. რონალდინიო. დაიდე, შენ რა გქონდა, ზარა? მესის პაროდია, მესი. კალაძე! ერთი ფუთ ნახე, აი ყურე. არა მაგარი, აბა შენ ახლა. ეს ახახე, უ. რაღები თოთო? დააცემინე ახლა. სტოპიში. აი, მეგონი საკმარისი არის ახლა. ყველანი მიყვარხართ და თქვენ ჟიურის წევრებო. იცოდი. აი, შემდეგ ტურში გადაგიყვანი, მე რა უნდა ქნა? რა უნდა ქნა და ლექსები უნდა წავიკითხო, ჩემი დაწერილი ლექსები. რას ლაპარაკობ? მოვიტანო ლექსი წავიკითხო? არა, არა. ერთი წამი. რომ მოიტანო და წაიკითხოთ, მე რას იზამ? მე? მე? აი, სოსონ არიმანძეზე მაგად ვიმღერი. იმას უნდა გადაუჯოკრო. აგერ არის და? აქ არის. რაო? ოთარ, არის იცი? რასაც აკეთებ? ეს არ არის ამ პროექტისთვის, ხვდები? ეს არის პროექტი ნიჭიერი. აი მე? აქ უფრო განსაკუთრებული ნიჭის მქონე ადამიანებს შეძებთ, ჩემო ოთარ. და ლექსები წერე ხო ნიჭია, კაცო? რა თქმა უნდა, ნიჭი. ხო, აი მაგ ლექსი და დაგიკითხო, მაგარი ლექსია რა. კაი, კაი, დაგიკითხო. დაგიკითხო. შემომიტანო ლექსი ერთხელ. ლექსი, ჟიურის წევრებს. ყველანი ამ ქვეყანაზე ჩვენ ვართ მიწიერები. თქვენ უნდა აღმოაჩინოთ დარბაზში ნიჭიერები. კარგი პიროვნებები ხართ, ალბათ იქნებით კრიტიკულები. აქ მე პრიზები მინდა მომიგო და მე არ მინდა ფულები. ვანო რაღაც მინდა გითხრა, ჩაქჩურჩულო ჩუმად ყურში. გეკითხები ძალიან თხოვ, გადამიყვან შემდეგ ტურში. გააკეთა მესი, გააკეთა ბოლოს. ინტონაციური პოეზია. გადამიყვან შემდეგ ტურში. ხო, აი, უყურე. გადამიყვან შემდეგ ტურში. გადაიყვან შემდეგ ტურში. ჟიური. კაი, მოდი გადაწყვეტილება მივიღოთ. გეგა. არა. გეგა ამბობს არას. ეხლა რა გავაკეთო? კაი ადამიანია, გადასარევი, მაგრამ რასაც აკეთებ არ არის კაი. ლექსები კიდევა მეორე. რაჩენ გვაჩვენე არისო ისეთი ძალიან гранდიოზული და განსაკუთრებული, მაგრამ ხალხის გართობა ძალიან შეგიძლია. ამიტომ მე მოგცემდი შანსს და გივიტყოდი კი. ვანო, ვანო, აი ესე იცი ხოლმე, გადაწყვეტილებას მომიჩეჩებ ხოლმე ესე რა. მე რა შუაში ვარ? მე მაქვს ჩემი გადაწყვეტილება. მომიგიროთ, აი
მე გონიცი რა, ვიჯერ საგრია ესეთი ხალისიანი ადამიანი და მოდი მივცეთ შანსი და შემდეგ თუნში გვიმღერეთ. კი. ერთი რამე უნდა გითხრათ რა. თალბოტონო სოფო, მთელი მსოფლიო მაქვს მოულილი. თალი მინახე, მაგრამ თქვენი ლამაზი არ მინახია, ცხოვრება და არ არსებობს. ჰაო. ბაძო, კარგად იყავით, ხალხო. მიყვარხარ. ოთარი მეორე ტურში გადავიდა და რაც თავარია, ცნობილ გულშემატკივარს უკვე თავად ეყოლება გულშემატკივარი.